Ato Vachnadzis Zegli, Zoli Kino Studiis in Aghmashenebulis Gamzirze Shekrebilebma, Snobili Kartveli Msakhiobi Dges Kidev Ertkhel Gaixsenes, Ganshovebuli Rolebit Ato Vachnadze, Kino Legendat Iktsa, Gamorcheuli Shesrulebis Manieram Ki, Misi Qvela Personazhi Ukutavad Aktsia. Vachnadzis Kino Sakhe Tatia Bukhrashvilis Reportashi. Qvelaperi 1923 წელს რუსთაველის გამზირზე მდებარე შიხმანის ფოტოატელიედან დაიწყო. Იმ დროისთვის ძალიან ცნობილმა რეჟისორმა ამო ბეკნაზაროვმა ვიტრინაში ძალიან ლამაზი ქალის ფოტო შენიშნა. Კითხვა კითხვით ფოტოზე გამოსახულ ქალს გურჯაანში მიაგნო. ხანგრძლივი უარის შემდეგ ნატო ვაჩნაძე კინოში გადაღებას დათანხმდა. Პირველი როლი კი არსენა ყაჩაღში შეასრულა. Ვიდრე ქართულიდან ვიარსებებს, რა თქმა უნდა, ნატო ვაჩნაძის სახელი შეაქმნა ყოველთვის და მუდამ. Და მისი დიდი ღვაწლი, მისი დიდი აი ნიჭიერება ყოველთვის, როგორც დიდი ლამაზი ვარსკვლავი, ყოველთვის ისე იკაშკაშეთ. თავისი გარეგნობისა და არტისტულობის წყალობით ნატო ვაჩნაძე ქართული კინოს ერთ-ერთ სახედ იქცა. Შეუდარებელი გარდასახვის უნარის წყალობით კი არაერთი სახასიათო კინოსახე შექმნა. ყოფილი კინემატოგრაფში იშვიათად არის ისეთი მსახიობი, ისეთი ადამიანი, რომელმაც იმდენი შეძლო და გააკეთა თავისი ქვეყნისათვის, როგორც ნატომ გააკეთა. შემთხვევითობა მსახიობის ცხოვრებას მუდმივად თანსდევდა. 1927 წელს ახალგაზრდა ლეო პუშმა და ნიკოლა შენგელაიამ ნატო ვაჩნაძე ფილმზე გიული მიიწვიეს. ნატოს ურჩევდნენ არ მიეღო მონაწილეობა ჯერ კიდევ უცნობ რეჟისორთა ფილმში, მაგრამ მსახიობი დათანხმდა გადაღებებს. Сул ცოტა ხნისინ კი პირველ შეხვედრაზე ნათქვა მის სიტყვები: თუ ოდესმე კინორეჟისორი გავხდი, იცოდეთ, ჩემ სურათში უბრალო როლსაც არ გაღირსებთ, საპირისპირო დაუხდა. მსახიობმა ნიკოლოს შენგელაიას თავისი ცხოვრების რეჟისორი უწოდა. ცხოვრებაც დაუკავშირა და შენგელაიას ფილმებში მნიშვნელოვანი როლები შეასრულა. მისი ხიბლი, მისი ნიჭიერება, მისი, მოდი ასე ვიტყოდი, გენიალურობა ისიც არის, რომ ორი გენიალურესი შვილი დაუტოვა ქართულ კინემატოგრაფს, ბატონი გიორგი და ბატონი ელდარ შენგელაია. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ ხალბატონ ნატო, ეს არის მთლიანად კინემატოგრაფია, მთლიანად სინემა. ქართული კინოს ლეგენდას, კინომსახიობთა თეატრის წინ გაუხსნეს ძეგლი. Ადგილით საგანგებოდ შეირჩა აღმაშენებლის გამზირზე ძველი კინოსტუდიის შენობის წინ. ძეგლის დადგმის ინიციატივით დედაქალაქის მერიას ნატო ვაჩნაძის შვილებმა, გიორგი და ელდარ შენგელაიებმა მიმართეს. სამი სიცოცხლე რო გადაიღო, იმდენად პოპულარული იყო, რომ პირდაპირ სტუდიას შემოვიდა ფული და აი ეს დიდი პავილიონი და საერთოდ აი ეს შენობა აშენებული იყო აი ამ ფონზე. ისე რომ ერთგვარად ნატო იყო მსახიობის და ამავე დროს დამხმარე საერთოდ ქართული კინოს. ძველი კინოსტუდიის მდებარე ტერიტორია არის ის ადგილი, სადაც ზოგადად საკმაოდ დიდი ხანი დაყო და მთელი თავისი შემოქმედების დიდი ნაწილი აქ შექმნა სწორედ ქალბატონმა ნატომ, ამიტომ შეირჩა ეს ადგილი და ამ ადგილას დაიდგა მისი ძეგლი. და თუ ვერ გითხრა როგორ მიყვარ ქართული კინოს ვარსკვლავმა ცხოვრება საკუთარ დაბადების დღეზე 14 ივნის ტრაგიკულად დაასრულა. ვეხვედი, ვეხვი, მიყვარხარ.